მოდიოდა ნინომ თებით მოდიოდა და მოხონდა სანატრელი ვაზის ჯვარი თოლის მთებით კვირდებოდა უცხო მგზავრი ვის უნახავს ვარდობისას თოლი მთებზე მწყემს საკითხა რომელია ქართლის გზაი მწყემს მაუთხრა საქართველო არის ესე მოციქულთა სწორმანე წარმაქალწულმანინომ ქართველერს ქრისტიანობა ამ ადგილიდან უქადაგა წმინდა ნინო და სამთავრო საქართველოს ისტორიის განუყოფელი ნაწილებია და თითქმის უკვე 17 საუკუნის მანძილზე ეს მონასტერი ქვეყნის ერთ-ერთ უპირველეს სავანეს წარმოადგენს. ამჟამად სამთავრო მცხეთის ცენტრშია მოქცეული. ქართლის გაქრისტიანების პერიოდში კი აქ მინდორი ყოფილა. სწორედ ამ მინდორზე მდებარე მაყლოვანში წმინდა ნინომ რამდენიმე წელი ფარულად ლოცულობდა. საქართველოში მართლმადიდებლობის გამოცხადებისთანავე წმინდა ნინოს რჩევით მეფე მირიანმა სამთავროს ველზე ტაძარი ააგო. მე-5 საუკუნეების ნასაყდრალზე კი ვახტანგ გორგასალმა განაახლა. მეფე მირიანის მიერ აგებული ეკლესიიდან დაიწყო სამონასტრო ცხოვრების აყვავება. ტერმინი სამთავრო, როგორც ამ ადგილის სახელწოდება, წერილობით წყაროებში მე-12 საუკუნემდე არ გვხვდება. წმინდა ნინოს სამყოფელს მატიანეები მაყლოვანს უწოდებენ. მეფე მირიანის მიერ იქ აგებულ ტაძარს კი ზემო ეკლესიას, ასევე გარეუბნის ან საეპისკოპოსო ტაძარს. ზუსტად რა დროიდან ეწოდა ამ ადგილს სამთავრო ცნობილი არაა. პირველად სამთავროს წმინდა ნინოს ცხოვრების მე-12 საუკუნის მეტაფრასული რედაქცია ახსენებს. თხზულებაში მეფე მირიანის 9 წლის აღნიშნვის შემდეგ ნათქვამია. აღესრულა და დაიდვა სამთავროს საეკლესიასა. სამთავროს მაცხოვრის ფერვის ცვალების ტაძარი ქართლის მთავარეპისკოპოსების სარეზიდენციო საყდარს წარმოადგენდა. სწორედ აქედან წარმოდგება მისი სახელწოდებაც სამთავრო. გადმოცემის თანახმად მთავარეპისკოპოსის რეზიდენციასთან არსებობდა მამათა მონასტერი, მაგრამ მე-19 საუკუნის დასაწყისში უკვე სამთავრო ფაქტიურად გავერანებული, გაპარტახებული, დანგრევის პირას იყო მისული და უპატრონოდ იყო დარჩენილი. ეს გამოიწვია ერთი მხრივ საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვამ, საქართველოში მეფის ხელისუფლების გაუქმებამ და შემდგომ უკვე 10-11 წლის შემდეგ საპატრიარქო ტახტის გაუქმებამ საქართველოში. სამთავროში თავდაპირველად მამათა მონასტერი ყოფილა, თუმცა შემდგომში გაუქმებულა და არაოფიციალურად აღსდგა დედათა მონასტერი. სამთავროში დედათა მონასტრის უახლესი ისტორია 1820 წლიდან იწყება. იმ დროიდან, როცა საქართველოში მიმქრალი მონასტრული ცხოვრება მცხეთაში 10 მონაზონმა განაახლა. მათ მონაზონ ნინო ამილახვრის წინამძღოლობით სამთავროს წმინდა ნინოს დედათა მონასტერს ჩაუყარეს საფუძველი. მათვე აღადგინეს და საეკლესიო სიწმინდეებით შეამკეს სამთავროს ეზოში წმინდა მეფე მირიანის მიერ აშენებული მცირე ზომის ტაძარი და 1828 წლის 27 იანვარს ნინოობას წმინდა ნინოს სახელზე აკურთხეს. 1921 წელს საქართველოს გასაბჭოების შემდეგ მთლიანად ეკლესიას და ცალკეულ მონასტრებსაც განსაკუთრებულად რთული პერიოდი დაუდგათ. ფაქტიურად ეკლესია იდევნებოდა, გაუქმდა სამთავროს მონასტერიც ოფიციალურად და დედები განაგრძობდნენ მოღვაწეობას, მაგრამ ჩამოყალიბდა შრომის არტელი, სამეურნეო არტელი ქართა შრომა და ისინი როგორც მუშები და ფეიქრები ისე იყვნენ გაფორმებულნი, მაგრამ მაინც ახერხებდნენ საეკლესიო ღვთისმსახურების ასრულებას და მონაზონური ცხოვრების გააგრძელებას. სამთავროს მონასტერში ამ პერიოდში ფუნქციონირებდა სამშობიარო სახლი, ტუბდისპანსერი და დედებს მხოლოდ 2 ოთახი გამოუყვეს. ათეისტურ ხანაში ეკლესია მონასტრებისა და სასულიერო პირთა დევნის გამო ჩვენთვის ბევრი რამ დღემდე უცნობი რჩება. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიიდან, მამათა და დედათა, მათ შორის სამთავროს დედების მოღვაწეობიდან. ვიცით, რომ სამთავროს პირველ დედებს საკმაოდ დიდი ძალისხმევა დასჭირდათ წმინდა სავანის აღსადგენად და აქ ღირსეული სამონასტრო ცხოვრების მოსაწყობად. მიუხედავად ასეთი შეჭირვებისა, სამთავრო უპატრონოდ მაინც არ დარჩენილა, მას გამოუჩნდნენ მზრუნველი დედები და 1820-იანი წლებიდან სამთავროში უკვე რამდენიმე მონაზონი ცხოვრობდა, რომლებმაც
თავს იდეს და თავისთავზე აიღეს სამთავროში ახალი მონასტრული ცხოვრების განახლება. Პირველი ვინც სამთავროს მონასტერში მოვიდა და დაიწყო მონოზნური ცხოვრება, ეს გახდათ ნინო ამილახვარი, რომელიც გახდათ მამიდა შემდგომ სამთავროს იღუმენისა ნინო ამილახვარ უმცროსისა. Ნინო ამილახვრის დროს 22 თითქმის 22 დედა შეიკრიბა ამ ადგილზე. Იმ დროს საქართველოში როგორც ცნობები და ისტორიული წყაროები მიგვითითებენ, საქართველოში არც ერთი დედათა მონასტერი უკვე აღარ ფუნქციონირებდა. Monasteri ოფიციალურად სამთავროში საკმაოდ გვიან გაფორმდა. Თავიდან დედათა სავანეს სახელმწიფოსგან ყოველგვარი მატერიალური დახმარების გარეშე დარჩა. Დედები არსებობდნენ მხოლოდ შემოწირულობებითა და იმ გასამრჯელოთი, რასაც ისინი მოზარდ და წერა-კითხვის შესწავლაში იღებდნენ. Მონაზვნებმა აღმზრდელობით იღვაწლი მოგვიანებითაც განაგრძეს, როდესაც სამთავროში ობოლ გოგონათა სასწავლებელი დაარსდა. აქაური დედები საზოგადოებრივი საქმიანობით ყოველთვის გამოირჩეოდნენ. Როცა ქვეყანა კოლონიური პოლიტიკით იჩაგრებოდა, სამთავროს მონაზვნები ქართულ საზოგადოებაში ეროვნული თვითშეგნების ამაღლებასაც ემსახურებოდნენ. საქართველოში დანიშნული რუსი ეგზარქოსები დაინტერესებულები იყვნენ, რომ საქართველოში დედათა მონასტერიც არსებულიყო. Ამიტომ მათ გადაწყვიტეს შეეკრიბათ სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში მცხოვრები მონოზვნები და რომელიმე მონასტერში განეთავსებინათ ისინი. Თავიდან ამისთვის გამორჩეული იყო თბილისში ფერისცვალების მონასტერი, მაგრამ იმ დროისათვის ვერ მოხერხდა დედათა მონასტრის ჩამოყალიბება. განზრახული იყო აქ მამათა მონასტრის გახსნა, მაგრამ ესეც, როგორც შემდეგ ფაქტებმა აჩვენეს, არ მოხერხდა. სამთავროს მონასტერთან არსებობდა ობოლ ქალთა სასწავლებელი, რომელსაც დიდად მეურვეობდა ნინო ამილახვარი. Ამ სასწავლებელში ძირითადად სწავლობდნენ დიდგვაროვანი ოჯახების და სასულიერო პირთა ოჯახის ობლები, მაგრამ ასევე გლეხიშვილებსაც აძლევდნენ განათლებას. Სამთავროს დედათა მონასტერში დღეს 60-მდე მონაზონი და მორჩილი ცხოვრობს. ყოველ მათგანს თავისი საქმე აქვს, მკაცრად განსაზღვრული. მონასტერში უწმინდესის მიერ დადგენილი სამი კანონის მიხედვით ცხოვრობენ. არ განიკითხო, რა ჟამს მოყვესი ბრალს კდებდეს, თავს ნუ იმართლებ, თხოვე შენდობა და განშორდი. ყოველ ადამიანში დაინახე მხოლოდ სიკეთე, მიმართე მას კეთილი სიტყვით, თუ ეს არ ძალგიცს, ნუ რაფერს ეტყვი. Ღამის 4 საათიდან მონაზვნები ამ სამლოცველო ოთახში იკრიბებიან, როგორც ყოველთვის დღე ლოცვით იწყება. გამთენიისას დედები დაახლოებით 3 საათს ლოცულობენ. ცისკრის ლოცვების შემდეგ ისინი კელიებში ბრუნდებიან, სადაც პირადი კანონები აქვთ შესასრულებელი. ამ დროს ისინი ოთახებში იესო ტკბილის დაუჯდომელს ძველახთქმას სახარებას ან მფარველი წმინდანის პარაკლის კითხულობენ. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ღვაწლი უშუალოდ არის დაკავშირებული სამთავროს მონასტერთან. უწმინდესის უშუალოდ წინამძღოლობით დაიწყო სამთავროს მონასტრის აღდგენა. ძველი თაობის ბოლო იღუმენიას დედა ანა აჭაიცის გარდაცვალების შემდეგ მისმა უწმინდესობამ 1991 წელს იღუმენია დაკურთხა და მონასტრის წინამძღვრად გამოარჩია დედა ქეთევან კოპალიანი. 1880 წლიდან 70-იანი წლის ბოლოდან მონასტერმა ხელახალი აღორძინება დაიწყო. 1963 წელს მონასტერში გაიხსნა სასულიერო სასწავლებელიც, ეს იყო პირველი სასულიერო სასწავლებელი იმჟამად საქართველოში. Და აქედან უკვე ამ პერიოდიდან უკვე იწყება სამთავროს მონასტერში ახალი მონასტრული საეკლესიო ცხოვრების ხელახალი აღორძინება და ეს მონასტერი ისე როგორც მეოთხე საუკუნეში იქცა ქრისტიანობის გავრცელების ბურჯად და აკვნად, ასევე მეოცე საუკუნის მეორე ნახევრიდან კვლავ კომუნისტური რეჟიმის შემდეგ განახლებული საეკლესიო ცხოვრების აკვნად იქცა და ამიტომაც ხშირად ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ხშირად უწოდებს სამთავროს მონასტერს დედა მონასტერს. სასულიერო სემინარის სტუდენტები კიდევ აი ამ მონასტრის წიაღში სწავლობდი, მონასტრის წიაღში ცხოვრობდი ფაქტიურად, უდიდეს დროს დღისას იქ ატარებდი. Da ging da arginda ra is shekheba gitsoda da uprod upro im gvatslis ai mogvatseobas rasas dedebi lotsvashi da markvashi atarebden amis ushualo amas ushualo dekhebot da akedan gamomdinare im pirvel siqvarls rat sheileboda rom uplis siqvarli gesavla amas uge pirdapir eziarebot
სამთავროს დედათა მონასტერში ნუ იქ იყო პანსიონისტების საცხოვრებელი. ცხოვრობდით იქ. Სულ 10 ადამიანი იყო თითოეულ ჯგუფში, პირველი, მეორე და მესამე კურსი იყო მაშინ. Ну монастырში ხშირად გვსტუმრობდა ხოლმე მისი უწმინდესობა. Მისი ჩამოსვლა ძალიან გვიხაროდა ხოლმე სტუდენტებს და ყოველთვის აი დიდი ენთუზიაზმით ველოდებოდით ხოლმე. Რა თქმა უნდა, თვითონ პირადად უწმინდეს მისაღებ გამოცდებსაც ესწრებოდა ხოლმე. სამთავროს კომპლექსის მთავარი გუმბათიანი ტაძარი მე-11 საუკუნით თარიღდება. ტაძრის პირვანდელი გუმბათი 1283 წელს მიწისძვრის შედეგად ჩამოქცეულა და აღუდგენიათ მე-14 საუკუნეში. ეკლესია სხვა ტაძრებიდან გამოირჩევა იმით, რომ იგი კარგადაა განათებული. ეს განაპირობა იმ ფაქტორმა, რომ ჩამონგრეული გუმბათი თავდაპირველი სახით აღარ აღდგენილა. გარდა ამისა, ტაძარს სამხრეთ და ჩრდილოეთ კედლებში დატანებული აქვს მოზრდილი სარკმლები. სამხრეთიდან მიშენებული აქვს კამარებით გადახურული დიდი ეგვტერი, კარიბჭე. მეორე მინაშენი ჩრდილოეთის მხარესაა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ტაძრის დეკორატიული მორთულობა. აღმოსავლეთის ფასადზე გამოყენებულია ხუთთაღიანი კომპოზიცია. ასევე ბრწყინვალედაა დამუშავებული სამხრეთისა და ჩრდილოეთის ფასადები. კანკელი მე-15 საუკუნისაა. მე-17 საუკუნის ბოლოსა და მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ტაძარი კაპიტალურად შეაკეთეს. მიუხედავად ამისა, ხუროთმოძღვარს თავდაპირველი ჩანაფიქრი მკაფიოდა ნათლად ჩანს. 1974 წელს სარესტავრაციო ჯგუფმა ტაძარი შეაკეთა, გაამაგრა გუმბათის ყელი და კედლები, განაახლა სახურავი. ტაძარი თავიდანვე მთლიანად მოხატული ყოფილა, მაგრამ დროთა ვითარებას წაუშლია. ამჟამად შემორჩენილი მხატვრობა გვიანდელია, დაახლოებით მე-14 საუკუნისა. საკურთხევლის კონქის კომპოზიციის დიდი ნაწილი განადგურებულია. დიდი ტაძრის აღმოსავლეთით ეზოში დგას მცირე ზომის გუმბათოვანი ტიპის ტაძარი. ეს წმინდა ნინოს სახელობის მცირე ეკლესიაა. სამთავროს სამონასტრო კომპლექსიდან ეს ყველაზე ძველი ეკლესიაა და მე-4 საუკუნით თარიღდება. 1981 წელს სარესტავრაციო სამუშაოები ჩაუტარდა, რის შედეგადაც გაიწმინდა 1 მეტრ სიღრმემდე მიწაში ჩამჯდარი ეკლესია. აღდგა მისი დაზიანებული ცოკოლი, კედლები, გუმბათი, ლავგარდანი და გადაიხურა კრამიტით. ეკლესია ნაგებია რიყის ქვით, შეკეთებების დროს გამოყენებულია თლილი ქვა და აგური. მისი ინტერიერი მოხატულია. სამთავროს სამონასტრო კომპლექსის ძველი გალავნიდან ეზოს სამხრეთ-დასავლეთ კუთხეში დაზიანებული ცილინდრული კოშკია შემორჩენილი, რომელიც მე-18 საუკუნეშია აგებული. შემორჩენილი გალავანი კი მე-19 საუკუნით თარიღდება. 1974-1975 წლებში გალავანი სარესტავრაციო ჯგუფმა შეაკეთა, ერთ დონეზე დაიყვანა და კრამიტით გადახურა. სამთავროს სამონასტრო კომპლექსის ფერისვალების ტაძრის ჩრდილო-აღმოსავლეთით 20 მეტრის დაშორებით ამაღლებულ ბორცვზე სამრეკლო დგას, რომელიც მე-15-მე-16 საუკუნეებშია აგებული. 1984 წელს სარესტავრაციო ჯგუფმა გაწმინდა მიწისგან შეაკეთა დაზიანებული კედლები, კიბე, სახურავი. სამრეკლო სამსართულიანია, ნაგებია კარგად გათლილი მოყვითალო მონაცრისფრო ქვიშაქვის კვადრებით. სამთავროს დედათა მონასტრის სამაროვანში მრავალი საერო და სასულიერო პირი განისვენებს. ყოველი მათგანის ცხოვრება მჭიდროდ იყო დაკავშირებული სამთავროსთან. ქართლში მე-6 საუკუნეში ჩამოსულ 13 ასურელ მამათაგან ერთ-ერთი აბიბოს ნეკრესელიც მცხეთის საეპისკოპოსო ტაძარში, ეპისკოპოსთა სამარხში დაუმარხავთ.
ეკლესიის ისტორიაში იშვიათია მონარქი, რომელსაც თითქმის მთელი ერი ერთ დღეს ერთი მოწოდებით წყალში ჩაეყენებინოს და გაენათლოს. წმინდა მეფე მირიანის მიერ აღსრულებული ეს ღვაწლი ერთ-ერთი ყველაზე სახიერი და დიდი სასწაულია. ახლად გაქრისტიანებულმა მეფე მირიანმა წმინდა ნინოს რჩევით ააგო ზემო ეკლესია, ახლანდელი სამთავროს მონასტერი. ანდერძის თანახმად მეფე მის მიერვე აგებულ ტაძარში დაკრძალეს. პირველი ქართველი ქრისტიანი მეფის მირიანისა და ნანა დედოფლის საფლავები ტაძრის სამხრეთ-დასავლეთ კუთხეშია განთავსებული. ბერი გაბრიელი დღეს ამ სახელის წინაშე უამრავი ადამიანი ქეციხრის. მისი გარდაცვალებიდან სულ რაღაც ერთი წლის შემდეგ ლეგენდად იქცა. დღეს მას მთელი საქართველო როგორც დიდ წმინდანს ისე ევედრება. გაბრიელ ბერი თავისი ერის ცხოვრებაში განსაკუთრებული მისიისა და უმძიმესი ღვაწლის მატარებელი იყო. ის ქართველ ბერმონაზონთა და ნეტარ სალოსთადასის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელია. მან ბოლო ჟამის შეუდარებლად მძიმე პირობებში ქართველ წმინდანთა უწყვეტი ჯაჭვის გაგრძელება ღირსეულად შეძლო. Мама Габриელის ცხოვრება მჭიდროდ იყო დაკავშირებული წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტერთან. მას ყოველთვის უნდოდა ჰქონოდა სენაკის სამთავროს მადლიან მიწაზე. სიცოცხლის ბოლო წლები სწორედ მონასტრის ტერიტორიაზე არსებულ კოშკში გაატარა. Мама Габриელის საფლავი წლების განმავლობაში სამთავროს მონასტრის სამაროვანში იყო. მისი საფლავიდან აღებული ზეთით კი უამრავი ადამიანი განიკურნა. სამთავროს მონასტრის ისტორიაში წმინდა ბერი გაბრიელის საფლავის გახსნა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო. ამ ფაქტს მორწმუნეები წლობით ელოდნენ. მამა გაბრიელის უხრწნელი წმინდა ნაწილები დღეს სამთავროს სამონასტრო კომპლექსის ფერისვალების ტაძარშია დასვენებული. Სამთავროს დედათა მონასტერს თავისი ორსაუკუნოვანი ისტორიის განმავლობაში ჰქონდა როგორც ოქროს ხანა, ისე უკიდურესი შეჭირვების წლები. დედებმა მრავლად გამოსცადეს შიმშილი გაჭირვებისა და ხელისუფლების გულგრილობის გამო. არსებობდა შენობა ნაგებობათან გრევის საშიშროება. მოგვიანებით კი კომუნისტური და ათეისტური მთავრობისაგან დევნა შევიწროება. თუმცა ამ ყველაფერს მონასტერი ღვთისშემწეობით ღირსეულად გაუმკლავდა. სამთავრო იყო იმ გამონაკლის სამონასტრო კერებს შორის, რომელმაც კომუნიზმს გაუძლო და სადაც მონაზვნებს სულიერი ღვაწლი არ შეუწყვეტიათ. დედებმა მონასტრის ფიზიკური გადარჩენა ხან საფეიქრო მუშებად გაფორმების ფასად, ხანაც მორწმუნეთა ეგრეთ წოდებული ოცეულების ჩამოყალიბებით მოახერხეს.